ეს არც ბავარიული სასახლეა და არც ბეჭდების მბრძანებლის გადასაღები მოედანი. ეს არის კვეტერა, მეათე საუკუნის მსოფლიო მნიშვნელობის ციხე-ქალაქი ახმეტაში. წარმოიდგინეთ, ადამიანების უმეტესობამ საერთოდ არ იცის, რომ საქართველოში ასეთი არარეალური, კოსმიური სილამაზე არსებობს. კვეტერა მსოფლიო მნიშვნელობის ციხე-ქალაქია ახმეტაში, კახეთის გულში, რომელიც 2007 წლის 24 ოქტომბრიდან შეტანილია იუნესკოს მსოფლიო მემკვიდრეობის საცდელ სიაში. აქ, ამ უძველესი კედლებისა და ჯუნგლებში ჩაფლული ტაძრის მიღმა საუკუნეების ისტორიაა ჩამალული. უყურეთ ბოლომდე, შეიგრძენით ეს დიდებულება, აუცილებლად შეინახეთ ვიდეო და დაელოდეთ უფრო ვრცელ მოგზაურობას ჩემს YouTube არხზე.